მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros arhis umrebo, taros arhis gamomzerebo. Tkveni mqopebit taros arxze, romzeats mimdinareobs saġaro gašla, taros saġaro gašla. Dges minda shemoktavazot taros gašla aset temaze. Sami kartis saidumlo, sami kartis informatsia. Ra saidumlo aqvs, ra informatsia aqvs tkventan mimartebashi. Ra informatsias da ra saidumlos inakhavs taro tkventvis. Gaišleba rogorc chovlebrivi კლასიკური ტარო, კლასიკური კარტი, ასევე ტაროს დასტა, შავი და წითელი და შავი ბრილიანტები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Შეიძლება იმდენად მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ეს აღნიშნული ინფორმაცია, რომ აი გაგახსენდებათ, აი ტაროში რომ ამოვიდაო. Აბა ვნახოთ. Სამი კარტის საიდუმლო. Სამი კარტის საიდუმლო. Rat unda itzodet, tkven pirat urtiertobastan dakavshirebit, aba vnakhot. Rat unda itzodet, pirat urtiertobastan dakavshirebit. Shevekitkhot tsitel da shav brilliantebs. Chkarobs es karti, nakhet, es tkven khart. Magalganvitarebuli intellektualuri khalbatoni, mizan dasakhuli adamiani, khshir shemtkhovashi dakhortsinebuli, magram gankhortsinebuli sheizleba igos. Aba vnakhot sami kartis informatsia. Ra informatsias phlobs tkventvis pirat urtiertobastan dakavshirebit nakhot. Pirat urtiertobastan dakavshirebit. Nakhet isetive rogorc tkven khart, ogot am pirovnebas ainteresebs upro finansuri sfero, finansuri sakitkhebi. Tkven upro sakmiani khart, am pirovnebas ki konkretulad finansebi ainteresebs. Principii შეიძლება ორივე ერთმანეთის ძალიან კარგად შეავსოთ, იმიტომ რომ ორივე სერიოზული ხართ. Აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. Აი აქ ჩანს მესამე კარტი ამოვიდა. მესამე კარტი ამოვიდა. Da am ურთიერთობაში ცოტა არ იყოს იქნება დაბრკოლებები, ცოტა არ იყოს იქნება რაღაცა ბარიერები, გაუგებრობა, გაუგებრობა შეიძლება მესამე პირიც წამოიჭრას, მესამე პირი გამოჩდეს ქალბატონის სახით, ასე რომ არ არის თლათ ესეთი მსუბუქი ურთიერთობა, თუმცა თქვენ შორის კარგი გაგება არის, კარგი გაგება იქნება. Მესამე, აი ეს მესამე პირის გამოჩენა დაძაბავს თქვენს თქვენ ორ შორის ურთიერთობას. Ეს შეიძლება იყოს შეყვარებული მამაკაცის, ან შეიძლება იყოს დედა. Აქ ამოვიდა როგორც ასაკოვანი ადამიანი, ისე ახალგაზრდა ქალბატონიც. Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Ვნახოთ აბა სამი კარტის ინფორმაცია, სამი კარტის საიდუმლო ვნახოთ. Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Შევეკითხოთ აი ამ ჩვეულებრივ კარტს. Რა უნდა იცოდეს? Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ამოვიდა ისევ ის ვაჟი, ეს მამაკაცი. Unda itzodet is chemo kargo rom am adamianisvis prioritetuli aris upro finansuri mkhare, finansuri interesi. Ai nakhet is afaseps tkens sakmian bunebas, sakmian damokidebulebas, seriozul damokidebulebas sakmis mimart afaseps randomdats mistvis prioritetuli aseti midgoma adamianis ragat sakmis mimart. Nishnobat anichebs. Ra shedeks gamoiqebs, ra shedeks gamoiqebs es urtiertoba, aba vnakhot tken chkhovrebashi, sait tsagiqvant es urtiertoba tken. Vnakhot rogor khedavs perspektivebs am urtiertobis perspektivas, aba vnakhot am urtiertobis perspektiva. Nu qualaferi tsarimarteba ise tken shoris, rom garigebis saxe ekneba, garigebs ragats titkos sakmiani urtiertobats geknebat. Შეიძლება ერთმანეთთან აი ამ მეგობრულმა და აი ამ რაღაც ახლო დამოკიდებულებამ გაზართოს თქვენი შემოსავალიც რომ იცოდეთ.
ერთმანეთს დაეხმაროთ საქმეში, ერთმანეთს დაეხმაროთ, მაგრამ ეს არ იქნება ერთ საქმეში თანამშრომლობა. Უბრალოდ რჩევების მიცემა იქნება. Თქვენ მოგცემთ ის რჩევას და თქვენ მას მისცემთ. Თქვენ გაუზიარებთ ერთმანეთს ცოდნას. Რა შეეხება ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობა. Sami cartis informația, sami cartis sa idum lu, jam te lubas dan dagav si repit na hot. Fenir gar khasia zihart, romantic mis, romantic utir tobis khasia zihart, ai amovida kshe parebulebe, amovida gulis karoli, tkveni ჩაფიქრებული პიროვნება და ამოვიდა აი ეს აი თქვენი სერიოზული დამოკიდებულება ჩანს თქვენი სერიოზული დამოკიდებულება სიყვარულთან დაკავშირებით გზნობებთან დაკავშირებით აი შემდეგ რა შედეგს გამოიღებს თქვენი წამოწყებული საქმე მე ვსვავ სხვადასხვა შეკითხვას, რაც უფრო აქტუალურია. Რა შედეგს გამოიღებს თქვენი წამოწყებული საქმე? ვინაიდან ეს ეხება საქმეს, ბიზნეს, კარიერას, ამიტომ შევცვალოთ ტარო, კარტი და შევეკითხოთ აი ამას, ამ დასტას, რომელზედაც არის გამოსახული დოლარი, ასე ვთქვათ, დოლარი. Ესე იგი, რა შედეგს გამოიღებს თქვენი საქმიანობა, ვნახოთ, თქვენი მონდომება, ფინანსური ნაკადის გაზრდასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ, თქვენი მონდომება, ფინანსური ნაკადის გაზრდასთან დაკავშირებით. თქვენ ჩანხართ აქ ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსური ინტერესით, გადასარევია, ნახეთ, შეხედეთ, სულ მონეტები, სულ ფინანსები. Თქვენ ამოდიხართ ამ ფინანსებთან დაკავშირებით, აი შეიძლება ითქვას, რომ prioritetul tău în scurtă și aris finanțuri să gătește, finanțuri spero, da romantiul oba mere. Când tu prioritetul ari cariera, businessi, finanțe, bisam sahuri. Iți te gori sam sahuri, romeriți ai măcțemt, gaiz debit, profesional urat kesmit, profesional urat gaiz debit. Șendec, თქვენი ფინანსური აი მაგალითად რაღაცა საბუთს ელოდებით, ხო? Აი ვნახოთ, აბა საბუთის აღება. Ბევრს აინტერესებს მაგალითად, ბევრს აინტერესებს აღარ საქმიანი საბუთების აღება. Აბა ვნახოთ, სამი კარტის საიდუმლო. Როგორ ხედავს ეს სამი კარტი საბუთის აღებას? Საბუთის აღების პერსპექტივას. Ლაპარაკი არის ავადმყოფურად გახართ აი ამ საბუთთან დაკავშირებით. Საუბარია ხუთიანის ყვავი ამ ეტაპზე რაღაც შეფერხება საბუთთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ პერსპექტივა მომავალში, იგივე საბუთის აღების პერსპექტივა მომავალში, იგივე საბუთის აღების პერსპექტივა მომავალში. Იგივე საბუთის აღება მომავალში. Დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ ჩემო კარგო და იცით რა შეიძლება უსიამოვნებაც კი მოგივიდეთ. Იმიტომ რომ ფინანსები იხარჯება, ფინანსები მიდის აი ამ საკითხთან დაკავშირებით, არადა შედეგი არადა არ ჩანს. Თქვენი ძალისხმევა და როიტყვენ შემდეგი ხასიათი ჩანს და ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ საბუთს. Თქვენ იმარჯვებთ. Საბუთის აღებასთან დაკავშირებით, აი, კიდევ მეოთხე არკანი წამოვიდა და დავადასტურე ეს ინფორმაცია, აი. Საბუთის აღებასთან დაკავშირებით, ეს საბუთი, ესე იგი, ჩაუყრის საფუძველს კიდევ უფრო მეტი ფინანსური შემოდინებას, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას. Apoi, ახლა ხო დავუსვათ კიდევ ასეთი შეკითხვა.
როგორ ხედავს თქვენ სპირად საკითხებს, სპირად ცხოვრებას, სპირად საკითხებს, სპირად გრძნობებს, როგორ ხედავს? Როგორ ხედავს ეს რა კარტია? Ეს არის აი აქ ჩანს პირველი თქვენი სურვილი, ეს არის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება, თქვენი საქმის გაუმჯობესება. Ესე იგი, ყველგან ამოდის მეაბიც თქვენ ძალიან საქმიანი ქალბატონი ხატეთყობა და არ გაინტერესებს საერთოდ რომანტიკული ურთიერთობა. Აი ნახოთ, აი სულ გარიგება ფინანსებთან დაკავშირებით, გარიგება, გარიგება, გარიგება. Da bolos amovida gibatonat da bolos bolos bal e bolo planze gakt bolo planze gakt ai es siqvaruli tkveni daojakhebis perspektiva vnakhot aba sami kartis saidumlo uakhloves momavalshi tkveni daojakhebis saidisa tkveni daojakhebis informatsia aba vnakhot prognozi tkveni daojakhebis shesakheb თქვენი დაოჯახების შესახებ. Აი, არის აქ რაღაც, ჯერ რაღაცა საქმეები გაქვთ მოსაგვარებელი. Რაღაცა საქმეები და ამოვიდა კიდევაც თქვენი რაინდი, თქვენი გულთამპრობელი და აი ამოვიდა აი ასეთი ხუთიანის გულები და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ურთიერთობა, რომელიც ბოლომდე არ არის გარკვეული კიდევ. Რაღაც თქოს ურთიერთ შეცნობა ხდება, ურთიერთ გაცნობა ხდება, რაღაც ცოტაში გადაში კონფლიქტიც ხდება, გესმით? თქვენს არ გაქვთ მაინც და მაინც ტკბილი ხასიათი და მასაც. აბა ნახოთ. იცით რა არის? აქ ჩანს კიდევ მე მგონი სხვა პიროვნება, უფრო ცოტა მეტი ასაკის. აი ამ პიროვნებას აქვს ნამდვილი გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ სამაგიეროდ ეს არ შეგეფერებათ თქვენ. Თქვენ საქმიანი ხართ, თქვენ არ დაუშვებთ ისეთ ძალიან სუბუქულ ურთიერთობას, როიტყვენ აი ინტიმურ მარტო ურთიერთობას არ დაუშვებთ და არა და ამ ადამიანს უნდა სწორედ ესეთი ურთიერთობა. Შემდეგ ეხლა ვნახოთ, აბა ვნახოთ, ესე იგი, რამდენად იღბლიანი ხართ. Თქვენ იღბალი როგორ ჩანს? Აი ამ სამ კარტში ვნახოთ, რომელ სამ კარტსაც ამოვიღებ. Მოდით ამოვიღოთ აი აქედან. აი აქედან ამოვიღოთ. თქვენი იღბლიანობა როგორ ხედავს კარტი თქვენს იღბლიანობას? თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. Თქვენი იღბლიანობა კაცთან დაკავშირებით, არ ვიცი, კაცთან დაკავშირებით, მოკლედ თქვენ თვითონ მე მგონი ქმნით რაღაც ისეთ სიტუაციებს, სიტუაციას, რომ დიდხანს ვერ გასტანს ხოლმე ეს მამაკაცთან ეს რომანტიკული ურთიერთობა. Აბა ზოგადად ნახოთ თქვენი იღბლიანობა. Მოდით ჩვენი ოქროსფერი დასტით შევეკითხოთ, მაინც იღბალზეა საუბარი. Თქვენი იღბლიანობა, აბა ნახოთ, შევეკითხოთ. თქვენს იღბლიანობას ზოგადად როგორ ხედავს თქვენს იღბლიანობას? თქვენს იღბლიანობას ხედავს ფინანსური მიმართულებით, აი ნახეთ. თქვენ ფინანსური მიმართულებით, პირად ურთიერთობაში იღბლიანობა ნაკლები გაქვთ. Ეს არის საჯარო გაშლა და მე მგონი ხვდებით საჯარო როგორ განსხვავდება პერსონალურისგან, ხო? Ეს არის ზოგადი გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. კიდევ რა შეკითხვა დავსვათ, აბა რას ისურვებთ აბა თქვენ? Მისი ნავიჯები, ხო? მოდით, მოდით ნახოთ აბა მისი ნავიჯები. Სამი კარტის ინფორმაციით აბა მისი ნავიჯები, ანუ დაგიბრუნდებათ თუ არა. ნახოთ აბა მის ნავიჯებს როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში, თქვენთან დაბრუნებულს როგორ ხედავს, აბა ნახოთ. თუმცა ამისთვის აი ეს უნდა ავიღოთ, წითელი და შავი ბრილიანტები შეყვარებულთათვის ეს დასტა. ესე იგი მისი ნავიჯები თქვენ
Kvenkena, povnahot misi navijebit kvenkena, povnahot. Ცხრიანი სხვავი, ყვავების ცხრიანი ამოვიდა. Კიდევ გეუბნებით წეღანაც ამოვიდა. Მაინცდამაინც თქვენ ბედი არ გწყალობთ პირად ურთიერთობაში. Ეს შეიძლება თქვენგან გამომდინარეა. Ან იცით რა არის, შეიძლება მესამე პირი ერეოდეს. Აი ნახეთ მესამე პირი. Მესამე პირი ერევა აი ამ ურთიერთობაში. Ეს რაღაც ძალიან ისეთი უახლოესი თვეების ან დღეების პროგნოზი, სამი კარტის ინფორმაცია. Სამი კარტის ინფორმაცია. Მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის, თქვენ იმდენად უფრო ბევრს ფიქრობთ ფინანსებზე, რომ თუნდაც გაიგოთ, რომ მას შეყვარებული ყავს, აი რაღაცნაირად თითქოს იგნორს გაუკეთებთ, რაღაცნაირად თითქოს კი მოიწენთ, მაგრამ გაატარებთ. გესმით? გაატარებთ. ზოგიერთებივით არ დაიდგუნებით, დეპრესიაში არ ჩავარდებით. Da, ასე შემდეგ, თქვენ ხართ საკმაოდ სერიოზული ქალბატონი და თქვენთვის არის მხოლოდ საქმე, საქმე და საქმე. Და ბოლოს შევეკითხოთ მოდით, სამი კარტი, რას გირჩევთ? Სამი კარტი. Რას გირჩევთ სამი კარტი? Სამი კარტის ინფორმაცია, სამი კარტის საიდუმლო, თქვენთვის რჩევა. Რა რჩევა აქვს თქვენთვის სამ კარტს? Რა რჩევა აქვს თქვენთვის სამ კარტს? Საუბარი არის აქვს, საუბარი არის აქ შეყვარებულზე. Და იცით რა არის, რას გირჩევთ ტარო? კარტი უფრო სწორად, რომ უფრო მეტად პოზიტიური და თბილი იყოთ, იცით? საწინააღმდეგო სქესის მამა, საწინააღმდეგო სქესთან. Უფრო მეტად თბილი, პოზიტიური და არ იყოთ კატეგორიული. Და იცით რა არის, მოусმინოთ. Შეგეძლოთ მისი აზრების გაზიარება, მისი აზრების პატივისცემა შეგეძლოთ და იმ წუთშივე ნუ დაახვედრებთ ხოლმე თქვენს საწინააღმდეგო აზრს. Დათმობით, მიტევებით, მოთმინებით, საერთოდ ზოგადად დიპლომატიური მიდგომით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრ რამეს მიაღწევთ. Და თქვენ შექმნით თქვენს ცხოვრებას, თქვენს პირად ცხოვრებას. Აი ნახეთ როგორი რჩევა აქვთ აროს თქვენთვის. Აი მამაკასთან დაკავშირებით. Მამაკასთან დაკავშირებით უფრო იყოთ სიყვარულით, პოზიტიურად განწყობილი. Ნუ იქნებით აი რაღაცნაირად ცივი და ნუ იქნებით ჩასაფრებული იმაზე, რომ აი მან ეს მითხრა და მე მოდი ამას დავახვედრებ. Ან და იმას ეს თვისება აქვს და ჩემთვის მიუღებელია. Არავინ არ ვარ სრულყოფილი აბსოლუტურად, ხო? ყველას გვაქვს რაღაცა ნაკლი. Არ თქვენ არ ხართ უნაკლო, ხო? Და ამიტომ არ ჩაუღმავდეთ ძალიან დიპლომატიური მიდგომით თქვენ შეძლებთ ოჯახის შექმნას, დაოჯახებას, შვილიც გეყოლებათ, ოჯახიც გეყოლებათ, ქმარიც გეყოლებათ და ბედნიერი იქნებით. Აი ესეთი იყო სამი კარტის ინფორმაცია. Სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა საკითხებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მაგლირება, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ. Ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.